მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ. გამარჯობთ, მე ვარ გოგა ჯორჯოლაძე ქუთაისიდან, მუსიკის მოყვარული, რადიო ძველი ქალაქის პირველი დიჯეი გოგა ხოტეი და ვიმყოფები ლაშა გაბუნიას პროგრამაში და უნდა უპასუხო მის დასმულ 12 კითხვას. Birinci git kuarı diz rögor dayız koğuş kola peri rögor muhteyim gavuğu rögaş. Dayız koğuş kola peri mi tiro atas kras samoz da otuz cels. Cinola çinkveti moigo tuarpstebi San Remo's festivali simgirit nono leta. Tam teli Avrupa magazveri da kamon aklisi arz kutaisi ko. Ve bavşo başı kola panjirden esimgire mesmoda. Romel zahkamda maksus. Ve ama bu dros 1964 წელს უკვე მახსოვს რეზო ლაღიძის სიმღერა ფილმიდან ხევსბერი გოჩა კარკუჩით ჩამაიყვანეს, რომელსაც გავყვიროდი ბოლომდე. გავყვიროდი მთელი ხმით. ეს უკვე 2 წლის ვიყავი. ასევე მიყვარდა სიმღერა 1969 წლის ფილმიდან არ დაიდარდო ტაია-ტაია, რომელსაც ასევე დიდი სილაღი და დიდი ხმით გავყვიროდი ყველგან, სადაც არ უნდა ყოფილიყავი. ჩემი აზრით, ტაია-ტაია არის პირველი ნამდვილი ქართული იმერული პანკი. მეორე კითხვა არის განათლება და კოლექცია, კოლექციონირება. განათლება მიღებული მაქვს 7-წლიანი განათლება, რომელიც ძლივ-ძლიობით, მაგრამ დამატარებდა დედაჩემი და დაამთავრე. მიყვარდა მხოლოდ თეორიაზე სიარული, რომელიც მართლა გამომადგა. ხოლო რაც შეეხება კოლექციას, რაღაც მეორე, მესამე კლასიდან ვაგროვებდი უკვე ფირფიტებს. რაც შეეხება ქართულ სიმღერას, ის ყოველთვის იყო ჩემ სახლში და ყოველთვის ისმოდა. იგივე ორერა, იგივე რერო, დიელო, რეზო ლაღიძე, გოგი ცაბაძე და საერთოდ ჩემ სახლში ყოველთვის ჟღერდა ქართული სიმღერა. და სულიყო ჩართული რადიო. Და სულიყო ჩართული ფირსაკრავი, უფრო მეტად ფირსაკრავი. რაც შეეხება ქართულ სიმღერას, ის შემაყვარა დათანაშებიამ ჩემასიძემ, რომელსაც მეთვლი, რომ ეს არის ნამდვილად უდიდესი მუსიკოსი, ვინც ოდესმე შემხვედრია ან მომისმენია. მას ჰქონდა პირველი სტერეო ფირსაკრავი ქუთაისში, ესტონია 2. ასეთივე ჰქონდათ ჩემნათლიაშვილებს, კახა და მერაბ ნიჯარაძეებს. Მე კიდე დედაჩემმა რაღაც მეორე მესამე კლასში ვიყავი, როდესაც მიყიდა ვეგა 101 და სიგიჟემდე მომწონდა. ეს იყო ჩემი გემოვნება და ბავშვობა. მეოთხე კითხვაა საქართველოს მუსიკოსები. ჩემთვის ქართველი მუსიკოსები იწყება აი ბავშვობის მუსიკოსებიდან: ნინოლა გურგულია, რეზო ლაღიძე, გოგი ცაბაძე, ბატონი ბიზინა კვერნაძე, ბატონი ოთარამიშვილი, ასევე ორი ქალბატონი 80-იანი წლებიდან, ესენი გახლავთ: ქალბატონი მასაცოსების კვირაძე და ქალბატონი ნუნო დუღაშვილი, რომლის გარეშეთაც ქართული ესტრადა ნამდვილად ობული იქნებოდა. ესენი გახლავთ ჩემი უსაყვარლესი ქართველი მუსიკოსები. თანამედროვე ქართველ მუსიკოსებში ძალიან უყვარს ამრიგო ჭოხოლილიძე, ასევე ძალიან მომწონს და მიყვარს მამუკა ჩარკვიანი, მიყვარს ჯგუფი Best History, რომელიც სამწუხაროდ დაიშალა და არ არსებობს. ეს ქუთაისური ჯგუფი, ეგრევე მიყვარს ჯგუფი Pulse, ისე აღარ არსებობს, ისევე Bunker-ი. ეს ბიჭები ყველა ჩემთან იწერდნენ ქუთაისში, ჩემ სტუდიაში. ასევე არ შეიძლება არ ვახსენო ჩემი უსაყვარლესი ძმა ლადო ბურდული და პატარა ბურდული ბაკურ ბურდული, რომელსაც მართლა პატარაობიდან ვიცნობ. მე და ლადო ერთმანეთს 82-3 წლიდან ვიცნობთ რა, ეგრე მოვდიოდით ხოლმე და ისეც მახსოვს, როდესაც ლადო ეუბნებოდა ბაკურს: ბაკურ, გაჩერდი, თორე შენ თავს ფიცავარ გცემ. მეხუთე კითხვა, ეს არის ქავერებზე. ქავერებზე რა გითხრათ? თუ ქავერი კაი შესრულებული არის და კაი ქავერი, ემას არაფერი არ ჯობია. აი მაგალითად შეიძლება უძლიეროს ქავერად ითქვას
Bolan Bolanis simgara in the Armenian რომელიც შემდეგ იმღერა status quo-მდა status quo-მ გახადა ეს სიმღერა პოპულარული. ასე რომ სამფრივად ვერაფერს ვერ იწვით რომ ვინ და რატო ასრულებს covers. შეიძლება თვითონ მუსიკოსმა ვინც დაწერა ან ვისაც დაუწერეს ისე ვერ იმღეროს ეს სიმღერა როგორც მაგალითად სხვა მომღერალმა. ასეთი არის მაგალითად არტი კაპლანის სიმღერა Benson Harz Blues რომელიც შემდეგ შეასრულა ოსკარ ბენტონმა ჰოლანდიელმა მომღერალმა და ვისი მეშვეობითაც გახდა ეს სიმღერა ძალიან პოპულარული. მეექვსე კითხვა მსოფლიო პოპ მუსიკის პლუსი და მინუსი. არსებობს ისეთივე მინუსი როგორც არის მაგალითად ბრიტნი სპირსი და არის ისეთივე პლუსი როგორც არის ჯემი როკვაი ჯგუფი თავისი ჯეისონ კეით. Მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა უსმინოთ და უნდა გაუსწორდეთ იმ ხალხს, ვინც სერიოზულად აკეთებს სერიოზულ მუსიკას ამერიკაში და ინგლისში და არა რუსეთში. ვიღაც შუფუტინსკები და ვიღაც ლეონტიევები. რუსეთს აკავს თავისი უდიდესი შემსრულებლები, მაგალითად როგორიც არის ვაბანკი, როგორიც არის დდტ, როგორიც არის ბორის გრებენშიკოვი და მისი ჯგუფი აკვარიუმი, ჯგუფი ლენინგრადი. შნურთან ერთად კიდევ ძალიან მომწონს ჯგუფის პლეინ. 80-იანებში კიდე შემოვარდა სვერდლოვსკის ახლანდელი ეკატერინბურგის სკოლა, ნუ კლუბი, მაგალითად ჩაიფი უდიდესი ჯგუფი, ესე ნაუტილუს პომპილიუსი, ძალიან მაგარი ჯგუფები. არ შეიძლება რომ ახსენოთ ვოპლივი და პლასოვა და პერკალაბა უკრაინიდან. ასევე ძალიან მომწონს ანტონ მუხრანსკი თავისი პროექტებით, ანტიპუტინური პროექტებით. მეშვიდე კითხვა, 21 საუკუნის მუსიკალური რეალიზაცია. როგორც წავიდა უკვე პროგრესი და მას ვერაფერი აღარ შეაჩერებს, მუსიკის გაყიდვა შემცირდება ყოველთვის და მუსიკოსებმა უნდა მოიპოვონ თავიანთი პური ლაივ შესრულებით, ისევ დაბრუნდა ეს პერიოდი. ხოლო ეს რაც არის ფირფიტები და მუსიკა ჩაწერილი, ეს ყველაფერი არის უკვე სარეკლამო. მეცხრე, საქართველოს მელომანები, ჰიპ-ჰოპი და ელექტრომუსიკა. რაც შეეხება ჰიპ-ჰოპს და რეპს, მე მაგას ვერ ვიგებულობ უმეტესწილად რამდენაც. Ну, ისე არ ვიცი სლენგი, რომ ნამდვილად ხულიოს მოუსმინო ან ვინმეს და ესენი რასაც აკეთებენ ქართველი ბიჭები, ეს არის როგორ გითხრათ, საცოდაობა ჩემი აზრით. იმიტომ რომ კი, კაი ტექსტებს წერენ რაღაცა, მაგრამ რაღაცა მიბაზოა უფრო მეტად ვიდრე მუსიკა რა. რაც შეეხება ელექტრომუსიკას, ეს კიდე სხვა კულტურაა, სხვა სუბკულტურაა, რომელშიც მე ვერ ჩავერები იმდენად, რამდენადაც მე თვითონ არანაირი შეხება მაგასთან არ მაქვს, გარდა იმისა, რომ მიყვარს ძველი ელექტრომუსიკა, ეს არის Yellow და ეს არის მაგალითად ჟან-მიშელ ჟარი, არა? რა ვიცი, დანარჩენი მაგასთან შეხება მე არა. მეათე კითხვა, რა უნდა ქნა სახელმწიფო, რომ ბავშვებს კაი გემოვნება ჩამოუყალიბდეთ? პირველ რიგში უნდა შეამცირდეს გადასახადები შემოტანაზე აპარატურის, ან სულაც უნდა გააუქმოს, ან უნდა გაზარდოს ეს ჭერი, რის მერეც უნდა გადაიხადოს ადამიანმა გადასახადი. ახლა რაღაც საცოდავი 300 ლარია, რის მერეც უკვე ერთი გადასახადს. და რო გინდოდეს რამე ინსტრუმენტის შემოტანა ბავშვს დაჭირდეს, ის ვერ შემოა. და თუ შემოვა, შემოვა რაღაც საზეზრობა ჩინური, იმიტომ რომ გაცილებით იაფილის. შემოდის რაღაც ალიბაბადან და რამე, რომ შემოიტანოს კაი ინსტრუმენტი ბავშვმა, დედა, მამა, სკოლამ, რა ვიცი. და იქ ბავშვს მოუნდეს დაკვრა და რაღაცა და იქ დააინტერესოს ამისთვის ნაკლებად რა. ასევე უნდა შეუწყოს ხელი თვითონ რა ვიცი გემოვნებიანი მუსიკის გავრცელებას. მე-11 საუკეთესო ქართველი და უცხოელი მუსიკოსები, აუ იმდენი არიან, რომ ვერ ჩამოვთვლი. ქართველებზე მე მგონი ბევრი ვილაპარაკე და უცხოელებზე ეს შემიძლია თქვა, ну
ბევრი არის ესეთი ჯგუფი, რომელიც ბავშვობიდან მოყვანს არ მერე შეძენილი. მაგაზე ლაბარაკსაც აზრი არ აქვს ჩემი აზრით. მე მგონი ეს უნდა ამოიღონ ეს კითხვა, კითხვარიდან. ჩემი რეკომენდაცია კიდე ეს მეთორმეტე იქნება, რომ ბავშვებმა და ხალხმა ბევრი უსმინოს, ბევრი უკრას და რაც შეიძლება ბევრი ეგეთი მაღალხარისხოვანი მუსიკა. აი, მე გახლავართ გოგა ჟორჟოლაძე ქუთაისიდან, ძველი დიჯეი გოგა ხოტეი, ადი ძველი ქალაქის პირველი დიჯეი. კარგად ზანდებოდეთ. მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. Maşa Gabunias 12 კითხვა მუსიკის შესახებ.